გადიან დღეს. გამარჯობათ ბავშვებო, თქვენ არსიაკო და პრინცესები. და ჩვენ გვაქვს ვალეს კევების ჩელენჯი. ბავშვო, ვიბერავ და რა გაიცნო? დავაჭრე. ამბა? დავარიგოთ. აი, იგივე არ გახსნათ, იგივე. პიტნა? პიტნა არის, მე აქვს. კარგი. ჩვენ კოლექციიდან. ნუ პროპტინისა. ახლა მე. ეს მელოდემონი ხელი. ამბა რა არის ეს? რა, შოკოლადისა? შოკოლადი. კევების ჩელენჯია და რა შოკოლადი. რა, შოკოლადის კევა არ არსებობს? როგორ ეკ? რაღაც ყავისფერები ახატია, შეიძლება შოკოლადის იყოს. კოკოლა. აა, თეთრია. მაგრიცაა. ოო, ბავშვი მე მონახეთ. მაკ. კოკოლა, კოკოლა. აა, ბავშვი. რაღაც მულტფილმის პერს. თლიანია, გვარდა უნაწილე. კაი, კაი, ხა ხაღარ. კი, არ მინდა. მე გავგვი. კაი, სანამ აკო ღეჭავს, ანას ჯერია და აირჩემი. კარგი. სამთროს, სამთროს რა. აა, კარგუნა ვიყოთ. ვერ შევამჩნე. არ მოგეწონა აკო? ეს რა? გაუყევე ნახევარი. იჩქნა. ის უნდა კიდე ეს. აბა, ეხლა ვისი ჯერია? ნინოს. აბა ნინო. ნია. მე მგონი ნინოს მეტის გასენჯის სურვილი აღარ აქვს. ხო ნინო? მოდედა. ვა. აბა დაეხმარი აკო რო გაუხსნა. სამი არის მუთურა. რაღაცა შეგვიძლია. მუთურა, მე მიგო. ეს ბებია არის? ვის? ვის უნდა? მე ბებია. მე. მე. ნა, აიღე ბებია. ო, რა მაგარი, რა მაგარი ბებია. და ძეიგა ბებია. აბა რა, რომელი კევები დაგვრჩა? აბა გამოწია. ეს არ გაუჩნია. აბა ჩავიკრად. აა, ეს ბაბოლია. აა, ბაბოლი. ჩელენჯი არ გაუჩნია. მოდი, აბა რამდენი დაგვრჩა ნახეთ, გასაოცარ. ეს და ერთი ეს, ერთი ეს და ერთი ეს. ე, ჩემი ჯერია, ბასო მე ვიგე. მაკრატელი გაგიხსენს აკა. კაი, ამაკრატელი ჩაკა. ე, ჩემი ჯერია. მოი მოტე. აა, ნელია, თურმე. კაი, იყოს კაჭრის. ოპა, ოპა. აი ნინო, საკმარისია შო. ნუ ბავშვები ასე გამიმიქრა. მაინც რაღაცა გამო. ისე რა? კარგი, დაინაწილეთ აბა რომლებიც დარჩა? შეიძლება ჩემ. მე ეს ამას ვიმე. მე არ გამიჩნია რა. მე არ გამიჩნია. კაი, ის გახსენი ელე შენ. ვა, და ჩემი ჯერი არის არა. ხსენი მე. ხსენი მე უკვე. ბავშვები. ბაბოლისეთია. მე მგონი ესენი ფიტნისა და არ უნდა გახსნა. ჩოყარ. აი ზედი ხუთი პატაცკუნა კევები იყო. ეს რა უცხო რაღაცები. გასინჯეთ აბა რისია, საინტერესოა. გასინჯეთ.
სწავლის გემო აქ? თუ პიკი? Вообще არა, არაფერი. ცოტა პიკნისა, მაგრამ გემო Вообще არა. ეტყობა უშაქროა. სად არის? რაშიც იყო გახვეული აქ ნახე? აი. აი თამიდა. არა, თვითონ გარედან თუ შემოახლია. და ეს. მოდი. ეს. აფაჭერიო ყველაფერი. თუნკა რა შეიძლება? არა, ინგლისური. ნუ კვილებს ათეთრებს ადნაზნაჭთან. მაშინ ძოს დაქავრებაზან კონცერტზე ყველაფერი გამოვიხეხავ. კაი, აბა ელენე რა დაგრჩა? ეს. ეს აუს. ეს ეს. აი, ეს. მე ნამდვილად რომ აღარ შემიძლია არაფერი. აი, ესეთი. აღარ ჩუნდა დაგემშვიდობა. კარგი, დაწესე. ყოველი ყოველი ახლა კოდა. პრინცესები, დაწესე. ბატონი, ისინი არ არის და პატა.